Sahelita mami saita da zi saita da suli sat midi saita. Amin. Pravali mizezi guax imisa, rom vadi dot gnebli, ara forțieli, lugeșini se mizgamo, romeli sar guacli, ara med suli e mizgamo. Amin om ați fi de eclesia, ce-n țeru izdros, mă uiți-o de serpet pisit păbit, ze guac din gumi, ta store da iamișem de gambos, madlob de tu falsa. Taci de bachitva, Hristuis unda un madlob de ce-n gmerz, Vartalia mulțumii Adamias, arga ucine banguari kitva, magra mazie beli Adamiani sa tui sa uci rebelia, onde sanguari bulis miscopa, rom esat nos merz, rom gaiza to sarts mulor bashi, dar omi poște șmarti mazie beli. Amito macineva kitva, madlob de tu falsa, dar ager ar supirvele scolisa, dar Hristuis unda un madlob de tmas, unda un madlob de timis gamo, rom ce-n guax is aloba, Is madli, romeli caloba da, romeli nu greșini scemați, ar punda dzolat mașii. Mi uhedavat imisa, rom dzolat mașii, o beuri țpinda mama, anu, beuri martali, beuri țina sta metmeli, da condat madli da caloba imisa, rom mehilat merti, da pirisfir, opili unen mistina și da gaigonat nideva țmisi hma, ma tar punda caloba, da sașoleba imisa, rom ușualot miahlebudne hmerți. Colo ჩვენ ახალი აღმის მოქალაქეებს გვაქვს წყალობა იმისა, რომ არათუ დავინახოთ, არათუ გვესმოდეს მისი ხმა, არამედ მის წმიდა სისხლს და ხორცს მივიახოთ წმიდა ზიარები. Da ჩვენ კითხვა, როგორ შეიძლება ჩვენ გავიგოთ 21 საუკუნეში ხმა უფლისა. Ამაზე ჩვენ იოანე ბრწყინვალე გვიპასუხებს, რომელიც ბრძანებს, როდესაც გესმის მახარებლის მათეს მარკოზის ლუკასა და იოანეს სახარება იცოდეს რომ ეს არის ხმა უფლისა. Ამიტომ მას დევანდელ დღემდე აღმოიკითხება რა სახარება გვაქვს მადლი, ნიჭი და წყალობა იმისა, რომ გვესმოდეს თავად ქრისტეს ხმა, და რაც მთავარია, მივიახლოთ მის წმიდა სისხლსა და ხორცს. Ამიტომაც ერთ-ერთ ზიარების წინამოწვაში ჩვენ ვკითხულობთ: ერთი იგი, რომელი ფესვსა, სამოსლისა, შენისასა შეეხო, სენთა კურნება მიიღო, ხოლო მეუბად კი ყოლი თურთ მთელსა, ხოცსა, შენსა, ვიკადრებ შეწყნარებად, რაით არა დავიწო. ამიტომ მადლობდეთ ღმერთს ამისათვის, რომ მოგმადლა ჩვენ ღმერთმა ეს წყალობა, საიდ მონასტერობიდან მოყოლებული დღევანდელ დღემდე, და იყოს ეს ყოველივე საკურნებელად სულთა ჩვენთა, და საცხონებელად სულისა, და სადიდებელად მამისა და ძისა და წმიდისა სულისა, რომელსა ჩვენის დიდება თანა მამით და სული წმიდით აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. მაზიარებლებმა, სამ